დიალოგი წყვდიათში. რივნოსკე აკუტაგავა. კითხულობს ნიკო. აუდიო წიგნი არის დასფიქს ნიკო არხის საკუთრება. მადლობა რომ გვისმენთ. შენიშვნა. ეს არის დიალოგი ხმასა და მეს შორის. ხმა. სულ სხვა კაცი აღმოჩნდი, ვიდრე მეგონე. მე. მაგაზე მე არ ვაგებ პასუხს. განა, შენ თვითონ არ ამიბნიე თაგვსა? არა. მე არასოდეს მისუნები ხარ. თითქოს მშვენიერებაც გიყვარდა. თუ მომაჩვენე, რომ გიყვარდა. დიახ, მე მიყვარს მშვენიერება. რაო? მშვენიერებაო? თუ ქალი, ერთიც და მეორეც. განა, ეს ურთიერთ საწინააღმდეგოდ არ მიგაჩნია? ნეტა, თუ ვინმეს მიაჩნია. ქალის მოთაყვანეს იქნებს სულაც არ მოსწონდეს ძველებური ფაიფური. მაგრამ ეგ მხოლოდ იმიტომ, რომ ვერ აგზნობს მთელ ხილს ძველებური ფაიფურისას. ესთეტმა ამორში ერთ-ერთი უნდა აირჩიოს. სამწუხაროდ, მე დომა საყოლილი კაცი უფრო ვარ ბუნებით, ვიდრე ესთეტი. თუმცა, მომავალში ვინ იცის, შეიძლება ძველებური ფაიფური ვამჯობინო ქალს. თანმიმდევრულობა კლებია. შეიძლება, მაგრამ თუ ასეა, მაშინ ინფლუენციის დავადმყოფი. ცივი ტილოებით რომ სისტემატურად იზელს ტანს. ყველაზე თანმიმდევრული კაცი ყოფილა. თავს ნუ იკატუნებ. თითქოს ძლიერი იყო. სუსტი ხარ შინაგანად. და აგრე იმიტომ ლაპარაკობ, რომ საზოგადოების შემოტევები თავიდან აიცილო. რაღა თქმა უნდა, მაგის დავიწყება არ ძალმიც. თუ თავდასხმები არ ავიცილე, ბოლო-ბოლო გავისრისები და ეგ იქნება. ო, რა უსირცხველო ხარ. სულაც არა ვარ უსირცხველო, პირიქით. უმნიშვნელო მიზეზიც კი ისე გამიცივებს ხოლმე გულს, თითქოს ყინულს შევხებოდე. მაშ საკუთარი თავი ძალღონით სავსე კაცად მიგაჩნია? რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე ძლიერი მაინც არა ვარ. ყველაზე ძლიერი რომ ყოფილიყავ, ალბათ მთლად გავკერპდებოდი იმ კაცის მსგავსად, სახელად გოეთე რომ ერქვა. წმინდა იყო სიყვარული გოეთესი. ეგ სიცრუეა. ლიტერატურის ისტორიკოსების მიერ მოჭორილი სიცრუე. 35 წლის გოეთე უეცრად იტალიაში გაიქცა. დიახ, ეს სხვა არ იყო რა, გარდა გაქცევისა. და ეგ საიდუმლო, გოეთეს გარდა, მადამ შტაინმა იცოდა მხოლოდ. შენი ნათქვამი, თავდაცვისათვის გამიზნულს აღგავს. თავდაცვაზე იოლი კი არაფერია. თავდაცვა არც ისე ადვილი საქმეა. ადვილი რომ იყოს, აღარც ვექილის პროფესია იარსებებდა. ცბიერო ყვედო, იქნებ გონია ვინმეს მოუნდეს შენთან ურთიერთობა. არც მაგას ვინ აღვლებ. სამაგიეროდ, ურთიერთობა მაქვს ხეებთან და ნაკადულებთან. სულს რომ სიხარულით მიჩქროლებენ. სამასიოდე წიგნიცა მაქვს. ჩემთვის ძვირფასი იაპონური და ჩინური, დასავლური და აღმოსავლური. იცოდე, მკითხველები სამუდამოდ შეგაქცევენ ზურგს. სამაგიეროდ, მომავალში დამაფასებენ. მომავლის მკითხველები სადღეისო პურს თუ გაჭმევენ ნეტა. არც დღევანდელი მკითხველები მავსებენ ოქროთი. ჩემი უმაღლესი ჰონორარი გვერდში 10 იენია. თითქოს რაღაც ქონებაც გებადა. მთელი ჩემი ქონება კატის შუბლის ოდენა ნაკვეთია ჰონძიოში. ხოლო ჩემს თვიურ შემოსავალს, ყველაზე იღბლიან დროსაც კი, არ გადაუჭარბებია 300 იენისათვის. სახლი რომ გაქვს კიდევ, აგრეთვე ქრესტომათია ახალი ლიტერატურისა. იმ სახლმა სისხლი გამიშრო, ქრესტომათიის შემოსავალი კი შენთვის დამითმია. 400 თუ 500 იენი მომიტანია სულ. ეგ იყო და ეგ. განა, თვითონვე არ შეადგინე ის ქრესტომათია. სხვა რომ არა, ეგეც გეყოფოდა სირცხვილად და თავის მოჭრად. ვითომ და რატომ? იმიტომ რომ განათლების მუშაკებს მიეტმასნე. სიცრუეა, პირიქით, განათლების მუშაკები მოგვეკედლნენ ჩვენ. მე მხოლოდ მათი გასაკეთებელი საქმე ვიტვირთე. არ დაგავიწყდეს, რომ მაინც ნაცუმე სენსეის მოწაფე ხარ. ცხადია, ნაცუმე სენსეის მოწაფე ვარ. შენ ალბათ იმ სოსეკი სენსეის გულისხმობ, წერალი რომ იყო, მაგრამ ნახდად არ გეცოდინება მეორე. სხვაგვარი ნაცუმე სენსეი, გენიალური,
შეშლილს რომ გავდა. შენ იდეები არ გაგაჩნია და თუ ზოგჯერ მაინც გაგიჩნდება, ისიც ურთიერთსაწინააღმდეგო იქნება. ეგ მხოლოდ ჩემს წინსვლაზე მეტყველებს. იდიოტი თუ იქნება ბოლომდე დარწმუნებული, რომ მზე კასრზე მცირეა ზომით. ეგ ქედმაღლობა იქნება, სულს რომ ამოხდის. ზოგჯერ ასე ვფიქრობ, იქნებ არა ვარ იმათთაგანი, ვისაც საკუთარ საწოლში უწერია სიკვდილი. ეტყობა არ გეშინია სიკვდილისა, ჰა? მეშინია, მაგრამ არ მიმძიმს. ჩემივე ნებით არაერთხელ გამეყრია ყულში თავი და 20-ოდე წამის ტანჯვის შემდგომ ასე გასინჯე, რაღაც სასიამოვნო განცდაც კი მეუფლებოდა ხოლმე. მე უყოყმანოდ შემიძლია მოვკვდე არა მარტო მაშინ, როცა სიკვდილს თვალებში ჩავცქერი, არამედ მაშინაც, როცა რაიმე უსიამოვნო შემემთხვევა. თუ ეგრეა, რატომ არ კვდები? განა არ იცი რომ კანონით დამნაშავედ ითვლები. გეთანხმები. დამნაშავე ვარ ისევე როგორც ვერლენი, ვაგნერი, ან და დიდებული სტრინდბერგი. მაგრამ შენ სულ არ ცდილობს საკუთარ ცოდვათა გამოსყიდვას. არ არსებობს ტანჯვაზე დიდი გამოსასყიდი. გამოუსწორებელი არამზადა ხარ. თუ სიმართლე გინდა, ქველმოქმედი უფრო მეტქმის. არამზადა განა ასე გაიწამებდა თავს. ვისარგებლებდი ქალების სიყვარულით და ფულს დავცინცლავდი მათ. მაშინ იდიოტი ყოფილ ხარ. ხო, რაღა დაგიმალო, ვარ, შლეგის აღსარება ჩემთვის სულიერად ძალზე ახლობელმა იდიოტმა დაწერა. თანაც სულ არ გცოდნია ცხოვრება. ცხოვრების ცოდნა ერთობ უმთავრესი იყოს. საქმოსნები ყველაზე საპატიო ადგილზე წამოსხდებოდნენ. შენ თითქოს გეზიზღებოდა სიყვარული. ახლა ვხედავ, თურმე სიყვარულს აღმერთებდი მხოლოდ. არა, სულაც არ ვაღმერთებ სიყვარულს. მე პოეტი ვარ, შემოქმედი. ხო, მაგრამ განა სიყვარულის გულისათვის არ მიატოვე დედა და მამა, ცოლი და შვილები. ტყუი, მე ისინი მხოლოდ ჩემივე გულისათვის მივატოვე. მაშასადა მე ეგოისტი ყოფილ ხარ. სამწუხაროდ არა. მინდოდა კი ვყოფილიყავი. თანამედროვე ეგოს კულტით ახარ მოწამლული. ამიტომაც ვარ თანამედროვე ადამიანი. მაგრამ დღევანდელი ადამიანი ვერ შეედრება გარდასული დროისას. ოდესღაც გარდასული ხანის ადამიანებიც თანამედროვენი იყვნენ. არ გეცოდება საკუთარი ცოლშვილი? განა ვინმე მოიძებნება, ვისაც ცოლშვილი არ ეცოდება? წაიკითხე გოგენის წერილები. გამოდის, რომ ყველაფერს ამართლებ, რაც ჩაგიდენია. ყველაფერს რომ ვამართლებდე, კამათსაც არ დაგიწყებდი. მაშ თავის მართლებას არ მოყვები? მე ვურიგდები საკუთარ ხვედრს. ხო, მაგრამ პასუხისმგებლობას რაღაც უპირებ. ერთ მეოთხედზე ჩემმა წარმომავლობამ აგოს პასუხი. მეორე მეოთხედზე გარემო პირობებმა. მესამე მეოთხედზე შემთხვევითობამ. ჩემ და წილად პასუხისმგებლობის ერთი მეოთხედიღა რჩება. რა წვრილმანი ადამიანი ხარ. ყველა ჩემსავი წვრილმანია. სატანისტი ყოფილ ხარ. სამწუხაროდ არა ვარ სატანისტი. განსაკუთრებულ ზიზღსაც მქვრი და უსაფრთხოების ზონაში მოქცეული სატანისტები. აშკარაა, რომ იტანჯები. ამაში მაინც გამოტყდი. ნუ აჭარბებ. ვინ იცის, იქნებ მე ამაყებოდეს კიდეც ჩემი ტანჯვა. ეგეც არ იყოს, ძლიერებს არ ეშინიათ, რომ დაკარგავენ იმას, რაც მიიღეს. შეიძლება პატიოსანი იყო, მაგრამ ვაი თუ მასხარა ხარ და მეტი არაფერი. მაგას მეც ვფიქრობ, ვინ ვარ ბოლოს და ბოლოს. შენ ყოველთვის გწამდა, რომ რეალისტი ხარ. ჰოი, იმდენად იდეალისტი ვიყავი, რომ წამდა. იცოდე, დაიღუპები. შესაძლოა, მაგრამ რაც მე შემქმნა, შექმნის მეორე მეს. ხოდა რა კი აგრეა, იტანჯე. მე ხელი დამიბანია. მოიცა, ჯერ ეს მითხარი, უხილველო და მოუხელთებელო, რომ არ მასვენებ იდუმალ ხმებით. ვინა ხარ შენ? მე? ის ანგელოზი ვარ, იაკობს რომ ებრძოდა ქვეყნიერების გარიჟრაზე. აუდიო წიგნი არის დასფიქს ნიკო არხის საკუთრება.
მადლობა რომ გვისმენთ. შენ ვაჟკაცი ხარ გასაოცარი. არა, მე არ გამაჩნია ვაჟკაცობა. გულადი რომ ყოფილიყავი, ჩემივე ნებით კი არ ჩაუვარდებოდი ლომს ხახაში. მოუცდიდი, როდის გადამსანცლავდა თვითონ. მაგრამ შენ საქციელში რაღაც ადამიანური მაინც არის. რაღაც ადამიანური ამავე დროს მხეცურიცაა. შენ საუგო არაფერი ჩაგიდენია. მხოლოდ ეგაა, იტანჯები ამჟამინდელი საზოგადოებრივი წყობილების გამოისობით. საზოგადოებრივი წყობა კიდევაც რომ გამოიცვალოს, ჩემი საქციელი მაინც არ გააუბედურებდა ვინმეს. მაგრამ თავს მაინც არ იკლავ, ეტყობა მართლაც გაგაჩნია ერთგვარი ძალა. არაერთხელ დავაპირე თავის მოკლა. მინდოდა ჩემს სიკვდილს ბუნებრივი ელფერი ჰქონოდა და ამიტომ ყოველდღიურად 10 ბუს ვჭამდი. ბუზების გადაყლაპვა თუ მათ წინასწარ დაანამცეცებ, იოლია, მაგრამ მათი ღეჭვა საზიზღრობაა. სამაგიეროდ შენ დიდების გვირგვინს დაიდგამ. ჩირადაც არ მიღირს დიდება, აი, სულის სიმშვიდე კი ნამდვილად მენატრება. წაიკითხე ვაგნერის წერილები. იგი წერს, საყვარელ ქალთან და 2-3 ბავშვთან ერთად ცხოვრებისათვის სამყოფი ფული რომ მქონდეს, დიდად კმაყოფილი ვიქნებოდი იმ ხელოვნების გარეშეც, რომელსაც ვქნიო. ასე ფიქრობს ვაგნერი, ისეთი აშკარა ინდივიდუალისტიც კი, როგორიც ის გახდათ. ხედავ, მართლა იტანჯები, არც სინდის გარეცხილი კაცი ჩანხარ. მე არ გამაჩნია სინდისი. მე ნერვები მაქვს მხოლოდ. შენი ოჯახური ცხოვრება ვერ წარიმართა ბედნიერად. მიუხედავად ამისა, ცოლი ყოველთვის ერთგული იყო ჩემი. შენს ტრაგედიაში ცივმა გონებამ იმაზე მეტი წილი დაიდო, ვიდრე ამას სხვათა ცხოვრებაში ვხედავთ. ტყუი, ჩემს თავზე დატრიალებულ კომედიაში ცხოვრების ცოდნა იმაზე ნაკლები იყო, ვიდრე სხვა ადამიანებს ახასიათებთ. შენ პატიოსანი ხარ, სანამ რაიმე გახმაურდებოდა, თვითონვე ყველაფერში გამოუტყდი საყვარელი ქალის ქმარს. ეგეც ტყუილია. კრინტიც არ დამიძრავს, ვიდრემდის ძალა მყოფნიდა. შენ პოეტი ხარ, შემოქმედი. ამიტომ ყველაფერი გეპატიება. დიახ, მე პოეტი ვარ, შემოქმედი, მაგრამ წევრიცა ვარ საზოგადოებისა და განა გასაკვირია, რომ მეც ჩემს ჯვარს ვეზიდებოდე. თანაც იგი არც ისე მძიმეა. შენ გავიწყდება საკუთარი მე. პატივი ეცი შენს ინდივიდუალობას და გეზიზღებოდე სულ მდაბალი ხალხი. რჩევის გარეშეც ვაფასებ საკუთარ ინდივიდუალობას, მაგრამ ხალხი სულაც არ მეზიზღება. ერთხელ ასე ვთქვი, ძვირფასი ნივთი იოლად იმსხვრევა, კრამიტი კი არა. შექსპირი, გოეთე, ტიკამაცუ, ოდესმე დავიწყებას მიეცემიან, მაგრამ მათი წარმომშობი წიაღი, ხალხი, უკვდავია. ყოველგვარი ხელოვნება, როგორც უნდა შეიცვალოს მისი ფორმა, ხალხის საშოში ისახება. შენს ნაწერებს ორიგინალობის ბეჭედი აზის. არა, ჩემი ნაწერები არ გამოირჩევა ორიგინალობით. ან ვინაა ორიგინალური? ყოველივე იმას, რაც სხვადასხვა დროის ტალანტებმა შექმნეს, საკმაოდ დაეძებნება პროტოტიპები. ჰოდა, მეც არაერთხელ გამიქურდავს ვინმე. მაგრამ შენ ხომ მოძღვრავ კიდეც სხვებს. მე მხოლოდ შეუძლებელს ქადაგებდი მუდამ. ნუ შეეჭვდები რომ ზეკაცი ხარ. არა, მე არა ვარ ზეკაცი და არც ვინმეა ზეკაცად დაგულვებელი. ზეკაცი მხოლოდ ზარატუსტრა იყო, მაგრამ როგორი სიკვდილი ეწია ზარატუსტრას, ეგ თვით ნისჩემაც არ იცის. შენც კი გეჩინია საზოგადოებისა. ნეტა, თუ ვინმეს არ ეშინია. გაიხსენე ვაილდი, 3 წელი რომ გაატარა ციხეში. იგი ამბობდა, თავს მხოლოდ საზოგადოებისგან დამარცხებული კაცი იკლავს. ვაილდმა არაერთხელ განიზრახა თავის მოკლა ციხეში და თუ არ მოიკლა, მხოლოდ იმიტომ რომ ვერ მოახერხა. დათრგუნე კეთილი და ბოროტი. მე სწორედ ახლა მინდა სიკეთის მთესველი ვიყო. ძალზე მარტივი ხარ. არა, ძალზე რთული. მაგრამ შეგიძლია გულმშვიდად იყო. მკითხველი ყოველთვის გეყოლება. კი, თუ საავტორო უფლება გაუქმდება. შენ ახლაც გტანჯავს სიყვარული.
სიყვარულიო? ეგ საკენკი პირტიტოლა ლიტერატურებს დაუყარე, მე მხოლოდ წავი ბორძიკე სიყვარულზე. სიყვარულზე წაბორძიკებისაგან არავინაა დაზღვეული. ეგ მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ ყველა შეიძლება იოლად აცდუნოს ფულმა. შენ გაკრული ხარ ცხოვრების ჯვარზე. ეგ სულაც არ მეამაყება. საყვარლის მკვლელი და სხვათა ფულის მიმტაცებელიც გაკრულნი არიან ცხოვრების ჯვარზე. ცხოვრება არც ისე შაუბნელია, როგორც შენ სახავ. ცნობილია, რომ ცხოვრება ყველასათვის შაუბნელია, მხოლოდ რჩეული უმცირესობაა გამონაკლისი. რჩეულ უმცირესობას კი სხვაგვარად იდიოტებს და არამზადებს უწოდებენ. ჰოდა იტანჯე, რამდენიც გენებოს. მიცანი? მე ის გახლა ვარ, რომელიც ვითომ და იმიტომ მოგევლინე, რომ სულის სიმშვიდეს გაზიარო. ქოფაკი ხარ შენ, ეშმა ხარ, ოდესღაც ფაუსს ქოფაკის სახით რომ გამომეცხადა. აუდიო წიგნი არის დასფიქს ნიკო არხის საკუთრება. მადლობა რომ გვისმენთ. რა საქმიანობ? წერ. რატომ წერ? მხოლოდ იმიტომ რომ არ შემიძლია არ ვწერო. ჰოდა წერე. წერე სიკვდილამდე. თავისთავად ცხადია, სხვა რა დამრჩენია. მეტისმეტად მშვიდად გამოიყურები. სულაც არა ვარ მშვიდი. კარგად რომ მიცნობდე, გაიგებდი ჩემს სწამებას. სად გაქრა ღიმილი შენი? ღმერთებს დაუბრუნდა ცაში. ცხოვრებას რომ ღიმილი აჩუქო, საჭიროა მქონდეს ჯერ ერთი გაწონასწორებული ხასიათი, მეორე ფული, მესამე უფრო ძლიერი ნერვები, ვიდრე მე მაქვს. მაგრამ შენ ახლა მგონი გულზე მოგეშვა. ჰო, გულზე მომეშვა, მაგრამ სამაგიეროდ შიშველი მხრებით მიჭირავს ტვირთი მთელი ცხოვრებისა. აღარაფერი დაგჩენია გარდა იმისა, რომ შენს ჭკუაზე იცხოვრო. ჰო, არაფერი დამჩენია გარდა იმისა, რომ ჩემს ჭკუაზე მოვკვდე. და შენ ახალ ადამიანად გარდაიქმნები, სრულიად სხვა ადამიანად ვიდრე იყავი. მე იგივე დავრჩები მარად, მხოლოდ პერანგს კი გამოვიცვლით ვითარცა გველი. შენ ყველაფერი იცი. არა, ყველაფერი როდი ვიცი, ის რაც ვიცი, მხოლოდ ნაწილია ჩემი სულისა. ხოლო რაც არ ვიცი, იგი ჩემი სულის უდაბნოა. გადაშლილი უკიდეგანოთ. მე მეშინი ამისი. სინათლეში ურჩხულები ვერ იბუდებენ, მაგრამ უსაზღვრო წვდიათში მუდამ თვლემს რაღაც გამოუცნობი. ჩემი ბავშვი ხარ შენც. ვინა ხარ? წეღან რომ მეამბორე? თუმცა ჰო, ვიგებ. მაინც ვინ გონი ვარ. შენ ისა ხარ, ვინც სამუდამო წამართვა სულის სიმშვიდე, ვინც შემუსრა სიხარული ჩემი. მაგრამ მხოლოდ ჩემი? შენ ის ბრძანდები, ვისი წყალობითაც დავკარგე სულიერი წონასწორობის შეგრძნება. აგრე დაჟინებით რომ გვასწავლიდა ძველი ჩინელი ბრძენი. ყველაფერს მისვდა შენი მსახრალი ხელი. ლიტერატურის ისტორიასაც, საგაზეთო სტატიასაც. მაინც რა სახელს დამარქმევდი? მე არ ვიცი, რა გიწოდო, მაგრამ თუ სხვებსაც დაეჯერებათ, შენის ძალა ხარ, ჩვენ რომ დავგჯაბნე, შენ დემონი ხარ, ჩვენი გამგებელი. შეგიძლია მოულოცო საკუთარ თავს. მე არავისთან დავდივარ სალაპარაკოდ. მე ძალიან ვეცდები ავირიდო შენთან შეხვედრა. იქ სადაც შენ გამოჩნდები, იმრღვევა სიმშვიდე სულისა. შენ რენტგენის სხივებივით ყველაფერში აღწევ. ჰოდა, წინასწარ გავფრთხილდი. რაღა თქმა უნდა, ვიფრთხილებ, მაგრამ როცა ხელთ კალამი მიპყრია, როცა ხელთ კალამი გექნება, მინატრებ, ნეტა მოვიდესო. ვინ? მე ხომ ერთი წვრილფეხა მწერალი ვარ და მინდა დავრჩე წვრილფეხა მწერლად. უამისოდ ვერ მოვიპოვებ სულის სიმშვიდეს, მაგრამ კალამი თუ დავიჭირე ხელში, შეიძლება ძალა უნებურად ჩაგივარდე ტყვედ. ამიტომ ყურადღებით იყავი. იქნებ ყველა შენი სიტყვა საქმედ ვაქციო, აბა შვიდობით. იცოდე, მე კვლავ გინახულებ. აკუტაგავარ იუნოსკე. უფრო ღრმად ჩაეზარდე მიწას ფესვებით. შენ ლერწამი ხარ, ქარისაგან რხეული. იქნებ, შენს თავზე მოგროვილი საავდრო ღრუბლები ოდესმე განიფანტოს კიდეც. ამიტომ მტკიცედ უნდა იდგე ფეხზე. შენივე თავისთვის, შენთა შვილთათვის. ნურს გაამპარტავნდები, ნურს დაიმცირებ თავს და შენ აღსდგები. წიგნის დასასრული.
მადლობა რომ გვისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.